ბავშვთა და ახალგაზრდობის ცენტრის ორგანიზებით ქუთში კალათბურთში შეჯიბრი მოეწყო, რომლის ფინალური თამაში საღამო 7 საათზე გაიმართება. შეჯიბრში მონაწილეობა კალათბურთის ეროვნული ნაკრების მხარდასაჭერად სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრმაც მიიღო. სამინისტროს გუნდი სპორტისა და ახალგაზრდობის ცენტრში ხვდა. ჩვენი კალათბურთელების მხარდაჭერის მიზნით შევიკრიბნეთ და ამავდროულად ეს არის კალათბურთის პოპულარიზაცია, ჯანსაღი ცხოვრების წესის დამოკიდებას ხელს უწყობს და დარწმუნებული ვარ, რომ შემოგვიერთდებიან ჩვენი გულშემატკივრები და ესე ერთად ყველა ვიზეიმებთ ჩვენ კალათბურთელების გამარჯვებას და ხელს შევუწყებთ კალათბურთის განვითარებას საქართველოში. ტარდება ტურნირი ქუთშის კალათბურთში. ტურნირი დაიწყო გუშინ და მიმდინარეობდა ჯგუფური ეტაპი. დღეს მეოთხედფინალებიდან გრძელდება. ტურნირში მონაწილეობს 26 გუნდი, 16-დან 29 წლამდე, ნებისმიერი მოყვარული, ვისაც ქონდა სურვილი, იღებს მონაწილეობას.